ეს ყოფილა ყველაზე დიდი ქვეშქვეშა და გველი ეს ანათე საჩუქარი ხომ მოგიტანათ და მოგხიბლათ გველაძუა ხალი ჩვეულებრივი მოდი გველაძუები შეკრება შეიძლება დიდი გველი აქვს თუ ვინმე არსებობდა არ მეგონა და შენ ხუმრობით გეუბნები შენ ხუმრობით გეუბნები რომ გველი ხარ მერე ის მართლა გველია ისვი ანანო საჩუქრებით ხომ მოგხიბლა ორლარიანი ჭიქებით ანა ხო